ჩვენს გვერდით. დღეს ჩვენ გვაქვს საოცარი დღე. ისეთივე საოცარი, როგორიც არის ეს წიგნი. გაზაფხული არის უკვე და ძლივს გაზაფხულდა, ასე ვთქვათ. აი, ყოველივე პანდემიის, ომის შემდეგ რაღაცნაირად მონატრებულები ვართ და ვიხარია, როცა გვაქვს საშუალება, რომ შევიკრიბოთ და ერთმანეთს მოვეფეროთ. აი, ამ პანდემიამ კიდე დაგვანახა, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ვიკრიბებით ერთმანეთს გვერდში. Ერთმანეთს გვერდში ვუდგავართ. Ეს ყოფილა მთავარი და ეს სხვადასხვის დაგვანახა. კიდევ ერთხელ გვაცნობინა აი ამ პანდემია, ორი წლის მანძილზე რომ გრძელდებოდა. და ასევე ნიშანდობრივია, სწორედ დღევანდელ დღეს სიყვარული მარადიულია. ფორმიშება, სიყვარული მარადიულია. ნამდვილად ასეა. Da, კიდევ ერთხელ გავაცნობიერებ, რომ დედამიწა სიყვარული ამოძრავებს და ამის გარეშე ჩვენი ცხოვრება ნამდვილად არაფრად არ ღირს და არაფერი არ იქნებოდა. დღეს ჩვენ ვესალმებით თავბოტონ ეთერს, ეთერ გოგუას. მე გამოცდი თავბოტონ ეთერ პროფესიით ექიმი აფხაზეთიდან არ მიყვარს ეს სიტყვა. სოხუმელი ესე ვთქვათ. Ar fi pascome de coloris, stilul promese hazgas mitartua. Da, robot smaxos, taudasis mai uli. Tadarigis, oficer. Es, tarion, ștalovania. Pentru profesie, din gaun din arele, tarion, genia, robot, genia, tuhintu, simtoro, tuhintu, genia, genia, es. Da, პირველივე ლექსი ჩემი სოხუმი. აი, ცოტას მივხვდი, რომ ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს. სოხუმში მე პირველად ჩავედი, უკვე მუშაობა რომ დავიწყე, სტუდენტი ვიყავი, როდესაც პირველად ნახე სოხუმი. მანამდე ოჩამჩირის ჩავდიოდი, სოხუმი არ ნახა და ეს ემოცია დღემდე მომყვება და წარმოვიდგენია თქვენთვის ეს რა იქნება. Მოგესალმებით ყველას, დღევანდელი დღე უნდა გავალამაზოთ, ისედაც ლამაზია ჩვენი დარბაზი და მე მინდა ნიკოს თხოვო, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ძალიან საინტერესო ფილმი უნდა გვაჩვენოს ნიკო. შემდეგ დაგარჩე. ხო, არ ქალბატონ ეთერ გოგუას შემოქმედებითი წიგნის პრეზენტაცია კულტურის აპრემიაში და რომ ნახე ასე ვთქვა გავწოლილა პოეზია და ეს ქალბატონები რომლებიც ასე ვთქვა ეს რეკორდით გარკვეული და შთაბეჭდილება დამცა და გადავწყვიტე რომ გავიკეთებინა ფილმი ჩანახატი. ამასთანავე ერთად ეხლა ხოდა კომბეზურად არ მაგრამ მინდა რომ ეს ფილმი იტალიაში არის ასე ვთქვა ფესტივალი, მოყვარულთა ფილმების ფესტივალი. იტალიურად ასე ვთქვა, ქალბატონი ეთერი დამეხმარა, რომ გადავთარგმნით უკვე იტალიურად, ალბათ ინგლისურადაც გადავთარგმნით და გარკვეულწილად მივაწყვეთ და რამის ეხლა ჯობია, რომ ჩემს საუბარს ისე ჯობია ფილმი ნახოთ ასე ვთქვა და მე გარკვეულწილად პატარა კომპოზიცია გვექნება, სადაც ქალბატონი ეთერი დაუბრუნდება ლექსებს აიკითხავს. Patrășoris acvăjim de aun și noroc, dar bă, și este neva, atunci am urmări, absolut, am spus, miuesam, patroni, era lui Manu Cripa. Patroni, că ești o bandină, e un salut, am văzut, am văzut, am văzut, გარდა ამისა, უნდა აღვნიშნოთ ბატონ ვანო ჩხიკვაძის ნოველას, ასე ვთქვათ, მოთხრობას კითხულობდი თეატრალურ ინსტიტუტში ბატონ ვანო. ახლაც კი მახსოვს, თანდაკიდებულებმა ჩაიარეს მოწმენი წყება, ჩაიარეს კრისტალი და იზობდი. ფეხის ველებზე გახდა აბესალომიც და ვინახავ მილიარები და ასე შემდეგ უკაცრავად და ამ თავსაზრისით ძლიერ გამხარდა და მადლობთ, რომ მოგწადეთ სასტიკო ცერბიკის აღვლედა. შეიძლება და მე ასე ვთქვა გაწოლილად თავად და მე ხენ გამოვძალდებით ხო?
მოგვაც ორი კრებულის სიყვარული მარადულია პრეზენტაცია. მაყურებელთა მუდმივ ოვაციებს ჩემი შთაბეჭდილებაც მიმატა და დაიმატა ფილმი სიყვარული მარადულია. Არც ოჯახისთვის, არც არავისთვის არ დამეხია სამწუხაროდ, მარტო საქართველოზე ვამბობდი და ამან გამოიწვია ის, რომ მე დაწერე ლექსი. საყდარში შევალ იქსადერსნეთში, ვილოცე მხოლოდ საქართველოსთვის. და მას შემიხვდი, რომ საქართველო ყველაზე ძლიერში მდგომარეა. განაჩენები დამვიწყებია, არც სიყვარული გამნელებია, მაგრამ სამშობლო უწმინდესია და სიყვარულიც უდიდესია. Ძალიან მეწონება ჩვენი ემიგრანტები, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ისინი ძალიან ბევრს მუშაობენ, ზოგი ბრუნდება და ზოგი არ ბრუნდება. ამიტომ ზოგიერთ ემიგრანტს მოძღვენი ერთი ლექსი. ასეთია ზოგიერთ ემიგრანტს. ემიგრანტებო, თქვენ ქართველობა დაგვიწყებიათ. როდის ბრუნდებით საქართველოში, ჩვენთან თენდება. კიდე ჩამოყვართ, ეს მე რამდენად მოინახულებ ნაცნობ ადგილებს. Dro gaprenila, da šens gara še sa kartulu avale gula. Ešto ću biti. E sa kartulu avale gula. Guri šeptiva, šur zna u karketi s kartulu barome putnila. Mas ver asale na kartuli, arza u kitxe galaktioni, bav sarun gheri isi amnana, arza u kitxe komble, cikara. Машин მიხვდები წარეს იმართლეს, რომ საქართველო არ გვალებია. თავს რომ იმართლებ ჩემი ბინა მაქვს სამსახური მაქ კარგი ცხოვრება. დავიჯერო რომ ყველაფერი გაქვს, მაგრამ ნუ მეტყვი ნოსტალგია მაქვს. მართლა ძნელია იმგრანდობა, არ გავიწყდება შენ განშორება და თუ აიწყე შენი ცხოვრება, არ გავიწყო შენს ქართველობა. Мінда чем сокомзе цуда велапарога, нитом ро лекси ძალიან ლამაზე გამოვიდა, დიდი მადლობა მარინას მინდა უთხრა, საწეს აღხედა. აგერცინ და შემსრულებელს თავუნა ძალიან დაკარგეთ რა ისეთი თბილი ნაზეთმი, მაგრამ ყველა კონკრეტს ვერიმღერებენ და მინდა მთლიანად აგეგეთქოთ რაზე ეს ლექსი. Ჩვენ ქუჩაზე დარჩნენ, ჩვენ ქალები და ბავშვები უკვე წამოვედით, ბოლო დღე იყო, აღებული იყო სოხუმი იქიდან მხრიდან და დარჩნენ მამაკაცები. და ჩვენი ქუჩა პირველი არის, ეს მამაკაცები ყველა დახვდებს. და მათ მიუძღვენი ეს ლექსი. ჩემი ლამაზი სოხუმი მინდა, რატომ წამართვით? მე მაინც მინდა, მე ვერ ვისვენებ სხვაგან არ მინდა, ის ხომ ჩემია, სოხუმი მინდა. მე მაინც წავალ, ოცნები ჩავალ, სკოლასაც ვნახავ, ზღვაზედაც წავალ, ვიდრე მოკვდები მე მაინც ჩავალ, კარი გავგებიათ, ჩვენ ყველა წავალ. ჭიშკარ შევაღებ, ჩემ სახლში შევალ, კლავავ აშენებ აგვითხოვ შველას, და გმირებს იურას, კოტეს თუ გელას, სანთლებს დამუთებ მე ბიჭებს ყველას. ყვავილებს დავდებდები საფლავზე, იქ მელოდება მე ჩემი მთვარე, გასეირნება სანაპიროზე, რომ მე სიზმრება მე ყოველ ღამე. მომნატრებია ეს ყველაფერი, ჩემი ქალაქი, ბავშვობის წლები. ჩქარა გადაწყდეს დამწასვლის ბედი, მე შენთან ლამა შეხვედრას ველი. ჩემია, ჩემი შავი ზღვა მინდა, ქვევით ჩემია, ის ტალღაც მინდა, ჩემი ლამაზი სოხუმი მინდა, რატომ წამართი, მე მაინც მინდა. Концерт იყო ძალიან ლამაზი. Концерт იყო ძალიან ბევრი ლექსი.
disabilită, să ai considereze, caleze, fără că am casitat de fără asta, cu vreo că ei nu se preoră, că ei nu se Armanze, dám balíže sidere. Mě pracuje dobře každá chania. Plus mají zbytí sera smíle, že tunce z asuarmi no dát schadia. Mohle kába dala mazi kusle, mahali kusle by. Tmala kde bahery kerze lamazat. Plus trichy, u nás je si surmili, surmili. Armanze, zápla kundi tamamat. Skamze jich da sidere da meloda. Ჩამეცინა ნელა ტუჩის კუთხეში, რომ ვიფიქრე, მოლოდინი ეპოქა მივედინე გვერდზე ჩამოუჭედი. Შემომხედა, რა თქმა უნდა ვერ მიცნო, მე კი კულტურულად გავჩუმდი, ასე გავაბრიყვე სიბერე, დასახში სუხტუნვა ხტუნდი დავწერე. სიყვარული მარადიულია, ცხოვრება ცხოვრება ერთია, გუნდა საწყვეტია. ლექს უძღვნი და მაინც გეშინია, ვინმე მარ გაიგოს, თორემ რა სიტყვია. ეს სიყვარული ჩემია, მაგრამ გამოდის ხვისია, ბოლოს კერხედავ შეცდომებს, მაგრამ უკვე ვერასწორებ. ზეო განათლი აჩქარდი, რომ დამავიწყდეს ეს დარდი, თორემ საფლავში ჩამყვება ფიქრი, რომელიც დამყვება. Mas tanjvatski še uzlija, zovđer utkrelija, magram sad kmelija, rom si paruli, maradi ulija. Merto, madlo, romančuke, eslamazi si hvaruli, gus romit po smisi ali, amdini hviz dan trebuli, rucakari mi akrolevs, arge gomos kapantuli, Mirtho, devedrebi, artramartva saocari sihvaruli, islamazi mogone barge gonos dakarguli, garetki argamigdia, dzivivit mak akinzuli, da izdarča samudamot, rogor zhvalši čadziruli, Mirtho mudam čentranihos, islamazi sihvaruli. Islamazi isto... Zavardelit mopenili, mirčevnia romariho zguli, orad gapobili, gazapuli ich vizerdes, zantariki datovlili, aremare mudamihos, sikvaruli čemusili. Islamaz istoria meoambem holotvares, ase mitra, da melode, šega hvedret memistvales, da mi šemek velode vidavlocuvom hovel rames, a se daučit megobreba, mislovniši medam tvare. Mepereba, maimedeb, samarcmuneb schovel game. Hanhubleb šimaleba, mehineba klava care. Samtlit helši vevedrebi, davlocuvom hovel game. Nedavkideret hel mainče mahvedra mevistvare. Bu bir son videoyu. Dikçek anlattı bak. Bu hava tutumlu.
numai dânces, dar, dar, arătă-ți vasta nimba, subilum cavatorul, amas. Esco, de barata ficres, rucuria pridmiri calsta, minda cea de hrdocava zdavigeno, simba nuit dava, minda, cea de hrdoise, usasulot. Zihvaluli padara, imareba acem zguși, zihvaluli vulcanera, bebedera zogerguși, zihvaluli zlis alra, romčatros cescli gulși, zihvaluli ici muzea, verdamara vulcanas gulși. Цель уже прочитал, но мы сейчас послушаем в моем исполнении разговор двух сестер. Ты знаешь, он позвонил и сказал, что всю жизнь любил. Вот зараза, любил тебя, а женился два раза. Он сказал, что был дураком. Так и скажи, пусть будет зол. Он не дурак, а просто... Посмотри, как цветут цветы. Не сыграй, обними и люби. На мгновение замри, не дыши. Тише, они же пишут стихи. Что же манит меня к цветам? Красота ли, пойми ты сам. Вдохни их нежный аромат. Тогда найдешь их теплый взгляд. Pato, valut cei cuva de tu ce-a vărtu, bă, ori unde si tu vărtu, da? Calbatul în mare. Mi-e vorit calbatul eterze, așa cum fac, da. Să-i arăta ca așa și mi-e vot cu oară. Că e gata cu tine, bă, recomendați ieși ai cu tine. Calbatul Când eu am făcut de tot, când m-am obzărit, am istorie cu șapte. Rauli sunt acolo. Când nu știi, gaza cum și nu uite, n-am făcut, da? Raua gaza cum și gaza cum. Dar e ca eu și mă rog de țe. În te rog, știi dumneavoastră, m-am gândit să ajung cu sigur, să fie, da, dobarul vă să-i confet, să fie, ce-ți gare și nu. Sfântul Romiera, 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 როგორც ნაუკა საფრთხეები დაგვეჭდა სულს რო შეუმერა ინფექციებმა გრძელდება და აბრიადდება. ეხლა ვნახეთ ჩვენი ერმილმი და მე ვისურვებდი რომ შევბატონო იყოს რომ ეს ერთი ფილმი კიდევ გადაგვეყოს უფრო ცე უფრო სრულმეტრაჟიანი და გადავაღოს უკვე ჩვენს საყვარელ აფხაზეთში Doar ca să apucării momii, dar tinții valuți și-o învirteva. Tu ce nu drumă sfărută, al datorită al cură, ta să-i și rog să s-a smerit, s-a vărut de urmă, s-a vărut, m-a spus, s-a vărut de urmă, s-a vărut. Ne dau arme cu legote, ase arme ne trebote, rame arme si zbrebote, antes arme vi trebote,
ვერა მოკრიჭებული და ვერა მომშავე თავიდან და რომ მიცხოვრო ახლიდან ამ გზას გაივლი თავიდან. I long for spring again that promises me love, or maybe it's better to wait for autumn, feel the country's freshly made Aladdin story. I have a toast to propose. I wish not to miss you so much. I wish not to think of you all the time. I wish not to dream of you all night. It's so strange. You always live in my heart. You always live in my mind. And in this rural kid, if I happen to live another life, I will follow the same path. Night and I, with pen in hand, I sit alone while night is burning. Light pale, the breeze that comes in from the window tells me the very fairy tale. The earth tries to remove the veil. The moon has thrown over her face. The breeze beneath my window sways with violets in a losing place. In a losing place. Night knows the anguish, the happiness that passed me by. In all the world were but two, night and I, night and I. Ușia gata, rebuni, nu-i vezi amul. Mare la corda! Uite, vezi cum se amul,
trecut pe vicemineață, nu vrea, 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 nu vrea, mă grea mama Sara, nici nu vă cavaria, a care și trebuie să aducă atât, vă rog, să aduc pas poezia, o plus opția cavalul în mieterică, nu vi s-au merit. Mi-e mintea o virve listat, fata o plicos gada o fata o madlubă, mulțumă vi s-a pus, azi e dușile mire, s-a ramuze, conda pate din astră, vă dar dacă ți-o vorbit. Ori e situat mii de apiuni și să hef, abat s-a interesul așa veci de levat, znegrie, ca tu în metri zbatița, în timp de levat, gifilet, mă grăb, ai tot mai nor, zuti, apiuni și i se ăla veri e o nacere, de fapt, că nu e de ei. Ce îmi spus, ai trebuie viți că-i nomad, ca tu e tu în istoria, de ei se pot da la mama zăr, ca că te buri, dar mii de asta le tu e în ochi, o să-l bată nu nică, mezar nu va te vieri, ca ți-te e studia nică, la ce de ta ta nașo multă, este ținovi s-a pris, mii de asta le tu e, ca dată nu e de ei, ce îmi spus, ai trebuie să ari sau să ari dre, roturi ase, vor ce îmi puveri, de da, de a da, de a mi-a negromit, îți hau tu haru, dar nu-i spus, me da, le zau i-am de din ei, vă rog, mai conta, ai se pisaș, o ai vă rog, am izne, pe. Vado mi comțeana me, tbili și vada, vada, pui, ma grate, mi ce mi bau și oba, ca vrea, s-o cum și maxi, că s-o cum și e nacă, s-a răbis spada, dar ce-mi fi zise, vei mi fi neuria, dar vera vin verdați, e stropsați, tu i-s argiluaș, tu i-s arda din afria, tu i-s arda în distria. Ai pierdat pe jumătate de miurii, de-a intorul metru în argila, ce mi trebuie de armă la tine? Ii din legați pe din conta. Dar zavia în bulim tiva, nu s-a zavia în afria, acum da-i vedmiere, va gagra, dar s-o cum e de afla. Dar au bătut tine, va-i se de meore, dava de va. Vrăța ce ai bătut la stuma, la zahă, zavia în gamme, harga, meore, piumi. Ii când va gada de bune, s-o cum și. Da, me imediu, a cam si. Iva tu. Darian Didi Marco. Să cum și dau prinde, dar film și alga dau eu. Cați dau uite, hans, hans. Iva tu. Isurule, tu ești cu el astru, mame dau cum ne vorbim, pavi tu da, i si hauri, da, i scrivili, rați ce e, da, ce a dat dau tove. I se ahlat gam vețaru, da me am is mgera, ca da tu nevete, tu e ni arbiți, ma gram de mgera astru, ce e ni si arța, la gram, s-o vrebi, da, bro, ce e Arna, des bedineri, ne da arna, o să fiu te dava da amisa, des ase timp zile, vă mai rog, de mi care va, ce e va vina să se ti arari, a urat moe, ce ne-o spanda zi, et magra, ne mai ingera, e mitoro, ce e upas vedare, ce e țin hledri, sa ca tu vari spic da loc sui, da upali, ăla pe stana, e upali da va vrune, ne este ingera, s-a rămat o minta, mi se da este minta, ți-a rămat de pe registrul, și în locul meu de obașie, de Kai khare Baba kon dana Dia Chera chakash Singurul gândul de tucașul, dacă ide urat, zilele de noapte și într-o fapt, japon da, improvizează da, da spontan, cam așa, special am amar. Halva, hoi, spontan, cam așa, mare. Halva, domnul, nartie și de tucașul, dacă poeti, romul să mogă fi rebat, da, Gracias.
ზერიდანვე შევხედი დაფი ნებისფერადი. Რა იყო ის სიყვარული ნიშნაჯული ვერ არის. Უცბად ყველზე გამატარე პეტრიშვილი ფეხები, მერე ხელში ანტყვანე ის სენაზი შეხედი, თავს ვერ ძლიე დათვალების ყველაფერი მკითხარი, რომელ მართმოგებინე აგიყავი სიგარი. Mere de istedit zantele, ha mere de istedit. Mima creda titko, satrat, galvas, lucea, țelepi. Ce zice mod neușă de drogul ca să-i da cam zi. Gafză o spari să n-ai răcut de bagă, rămur mitifră, dar hrebse, tăci tăuri medo, ispinga de mitlova, gazat cu din romina de plavii ne pidam hate, și ei fac din jurșeni, ești tare Deda de smogote pe visit, mă mai întâi de ca. Uite, mă ne toba, ich ne basti, ca de vreo ta. Zesta ne ca cea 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 de gazat cu mis perăci, răgeam de bat gama să -mi iahna. Am stibă! Pirmit David Rebu. Ისეთი ემოციები იყო ჩემში რაღაცა ეს ჯოანელი ვიმი და ასეთ. ყველას მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ. ისეთი ლამაზი გამოსვლა ჰქონდათ. ალბათ ძალიან ვიყვართ ეს ხალხო რობერტ ჩერს კრიტიკიშთან. აი ვაკოც ეს. ნიკო სუფერმოგზერა უნდა მოსულიყავი სრულიად უცხო საზოგადოებასთან და მართლაც მეერი ვარ არ ვიცი იმ რაოდენ ჩემო ქართველებო ყველა ძალიან მიყვარხართ. მოწყეთ ვიფიქრე რაღაცა, აი და რა ჩემი ლექსი, მეც წამეკითხა თქვენთვის და თუმისე გაწიკეთ. Მე ვარ ფსევდონიმით ფეისბუქზე გუთი პოვლელი, სიამონები თვითონ თქვენთანგან დავიმატებდი, დიდი სიყვარული. Gana devri mindoda. Gana devri mindoda. Mishali da ziledi. Cemo, ertat goipola nabert gali imedi. Ziz namebit mogoetra. Ziz pertuala iebi. Cim, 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 cim iebi. Baze zina iebi. Gana devri mindoda. Suda, șerit upiari. Mocituli kabebit cekua, rokua, trieri. Შენი ბაგის იმილი, სანათლელი იერი, თვალი სათნო კეთილი, გათელები სიერი განა, ბევრი მინდოდა, დროა სურდა ტიალი, ოხრავს, ბორდავს ადიდა, ტალღი შხებით ლიახი, მოყავილე იერის, ტბობა გულის ციალი, ალვემ, ტალღამ, ღრიემ, შეხრიპა, ზვირთის, ზვირთით ოხებთლა, Guli vigero kocni, magam sata kocna, iz savira da morča, ak melo da ba boca, da locne vaši kocni. Radgan ați poetii statusi mors, ați vicele, practic, mă unda poetul vas magram. Ce-mi fiți ravați, ce e polume, da. Ce-mi fiți o să vădă doi vas, ați vă poetul, mi-a zis, dic să ne cneva vă vorbeteți. Poezia, smeți, vă unda, vă lopi, nu-i cnevita,
ატრობელი ვიყავი. რაც შეეხება ფილმს, ისე ძალიან მომეწონა ავტორანება ვერ დავმალე და ჩემი ლექსები შეიძლება შემიშალოს კიდევაც რამე რომ თქვა ერთხმა და ამაშიდაც ნო მასაიძულა. ან დიდ გზაზე დიდ გამარჯვებებს მინდა რომ გისურვო თავგადმა ერთერთი. სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა, სასიამოვნოა ის წრეში და იმ ჯგუფში შესვლა, სადაც მე შევედი. ამისთვის მადლობა ქალბატონ თამარს, იმიტომ რომ არ შევსრულიყავი იმ ჯგუფ ვესტიდაში, ალბათ ვერც ერთის გავიცნობდი და ვერც იმ საზოგადოებას და იმ ჯერ გოგოებს, ნამდვილად გოგოებს, რომელთან ერთადაც მე მიწევს ურთიერთობა. ეხლა ძალიან პატარა მოგრძალებული ექსტაზი გითხავ ჩემს დაწერილს და ემოციების ქვეშ ვიქნები და ცოტა არ გამამისგულისთვის მე მგონი ნატრის ხეს ვეძებ როხშევაბა ბაბთა წითელი მისმა შედეგმა რომ მოლოდის გადააჭარბოს დამალევინეთ სადღეგრძელო ერთი ფრიალით ხესე შებმული ოცნებები არ მათქმევინო ჩუმი ფიქრები გაუმხილე მხოლოდ ნატრის ხეს ოცნება ჩემში დაგროვილია მახმაურე და მე მივენდენ ნატრის ხისტოს როგორც ტოლიტოს ბინიცის იქნებ დამეხმაროს როგორც ალბატონმა თამარმა მარტო ცეკვა ის სიტყვით რამე გვითხარი ალბატონმა თამარ შეიძლება მამაკაცებს თუ იღებთ მამაკაცებს ყველას მიიღებთ ვინ იმაგრამ ამდენ ქალბატონებში ერთი კაცი მაშინ ჯერ მასწავლეთ შეკვა და მე მეც გავაკეთებ მამაკაცთა გუნდს ახლა ყველა ყველა ვიცი რა ასეთი ნომერი კულტურის ცენტრი იმედი მოგძალით ვისაძლევა გილოცავ ჩემო კარგო მრავალი ციფრული წარმატება